მასტერშეფი, ძალიან მოტივირებული და ბედნიერი ვარ. ერთი სული მაქვს, კიდე ერთი ეტაპი გადავლახო, წარმატებით. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მასტერშეფის დიდ სამზარეულოში. უკვე 9 დარჩით და ბრძოლა წინსაფრის შესანარჩუნებლად უფრო და უფრო რთული ხდება. კონკურენცია იზრდება და ზუსტად ვიცი რომ შეფები ძალიან რთულ დავალებას მოგცემენ. დღეს მასტერშეფში განსაკუთრებული ტურია. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ამჯერად იმუნიტეტი არ გავცეთ და მოგიწევთ მხოლოდ და მხოლოდ ერთი დავალების შესრულება. თუმცა ამ დავალების შემდგომ მასტერშეფის დიდ სამზარეულოს ერთდროულად 2 კონკურსანტი დაემშვიდობება. ძალიან ვსწრაფ რომ მობილიზდე და დღეს ერთ-ერთი მონაწილე მე არ ვიყო, ვინც დატოვებს მასტერშეფს. ასეთ საპასუხისმგებლო ეტაპზე გადავწყვიტეთ, რომ იყოს სრულიად განსხვავებული ბრძოლა და ამჯერად თქვენ მოგიწევთ შეჭიდება არა რაღაც თქვენს ფანტაზიებს, არა ტექნიკას, არამედ ტრადიციას. ტრადიციულ ქართულ სამზარეულოს. ეს დავალება ეხება კერძს, რომელიც ქართული ადამიანისთვის ეს უბრალოდ საკვები არაა. ეს არის კულტურა, ტრადიცია, რიტუალი. კერძი, რომელიც ქართველების დნმ-შია ჩაწერილი. არის სავიზიტო ბარათი მთელი ქვეყნის. მიხვდით რა არის ეს? წვადი. ხინკალია მწვადი. წვადი, როცა ცეცხლი აინთო, მაშინ გაჩნდა. თქვენ დღეს მოგიწევთ მოამზადოთ მისი აღმატებულება დედა დედოფალი და მამა მარჩენალი ხინკალი. ვაუ! კერძი რომელიც არის ტოპ სოფლიოში, ხინკალი. ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ყველაზე რთული მოსამზადებელი კერძი. გაუჭებს დავთვალ. გიჟდები ხინკალზე? ძალიან მიყვარს ხინკლის ჭამა, შემიძლია ყოველ დღე ვჭამო ხინკალი, ანუ სადღაც 10 ხინკალი აუცილებლად ჩემია, მაგრამ აი მომზადების რა გითხრათ. ეს ის პროდუქტია, რომელსაც ძალიან ფაქიზად უნდა შეეხო. მიუხედავად იმისა, რომ ხინკლის ჭამაზე ვგიჟდები, ხინკლის მომზადება არ არის მარტივი. ბევრჯერ მომზადებია, ძალიან გემრიელი და კარგი გამომდის და ჩემ თავში ვარ დარწმუნებული, რომ დღესაც კარგი იქნება. თქვენ უნდა მოამზადოთ არა ერთი, არამედ ერთდროულად 2 სახეობის ხინკალი. თიულური და ქალაქური. თითოეული სახეობის რაოდენობა კი უნდა იყოს 5. ანუ 5 ქალაქური და 5 მთიულური. ქალაქური და მთიულური, რომელიც მზადდება სხვადასხვა ცომებით, ან უნდა მოვზილოთ ქალაქური და უნდა მოვზილოთ მთიულური. ჩვენ არ მოვითხოვთ შოკოლადის სონის ხინკალს, ჩვენ არ მოვითხოვთ დაშლილ ხინკალს, ჩვენ არ მოვითხოვთ ახალ ინოვაციას, წყლის პროდუქტები და ასე შემდეგ. ხო. თუ ცხარს არ გამოიყენებთ, გამიხარდება. არა, მეცხვრის მომხრევარას. მეც წვნიანი რო უნდა იყოს ეს თავისთავად ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ხო? ხინკალი უნდა იყოს მოწოდების სიმაღლეზე, როგორც ეკადრება ქართველებს და მასტერშეფის მე-12 სეზონს. იმიტომ რომ დღეს 2 უნდა წავიდეს. 2 სახეობის ხინკლის მოსამზადებლად თქვენ გექნებათ მხოლოდ 1 საათი დრო. ჩემ თავში კი ვარ დარწმუნებული, მაგრამ 1 საათში 2 სხვადასხვა ხინკალი, რომელსაც 2 სხვადასხვა ცომი სჭირდება, ცოტა რთულია. ძალიან ფრთხილად მიუდექით ამ თქვენს დავალებას, იმიტომ რომ ხინკლის გაფუჭებას არც ერთი ჩვენთაგანი არ გაფუჭებთ. მზად ხართ ბრძოლისთვის? ანუ მართლა გული და სულით მგონია, რომ ეს რაღაცა შეუსრულებელი დავალება არის. 1 საათში მოამზადო კარგი თიულურიც და ქალაქურიც. 5 და 5. თქვენი 1 საათი ჩაიხო. ეხლა გაგჭირდება ლა ფამილიას ამ ფულს აიღებს შენ? კი. და ეს გავიყოთ ხო შეცეხვილი. ხო, ცეხვილი მეც მჭირდება, კი. გამოვიღებთ. ავიღებ სანტალის ნუშის ძეს
ავიღებ თვალიკოს ქათამს. ავიღებ ჯორჯიტას ლუც ორგანიკუს. პროცესში გავიყოლებ ბორჯომს, გავგრილდები, ერთი არ მეყოფა, ორ წელს ავიღებ. დამჭირდება ფინოს პლასტიკი, ცომის გადასახევად. დღევანდელ ტურში აუცილებლად დამჭირდება ნინჯას ჩოფერი. პასოდან გავიყოლებ ზეთს და რა თქმა უნდა სელპაკის ხელსახოცები. ავიღებ თელიანი ველის გლეხურს. გავიყოლებ სანდომის სოფტს. ძალიან რთული ტური გვაქვს. მინდა მოვასწრო ორნაირი ცომის მომზადება. ჭირდება 500 გრამი ლა ფამილიას ხინკლის ქვილი. ვიწყებ ცომის მგმოზელვას. ძალიან დიდი ენერგია სჭირდება. ამას ფიზიკურად მეტყალს ვეღარ დავამატებ და უნდა შევკრა. აუ ძმარი დამავიწყდა. ვიყენებ ჯორჯიტას ძმას. ძმრის გაკეთების მიზეზი ის არის, რომ ცომს ჰქონდეს ის ელასტიური და პრიალა მხარე, რაც სჭირდება კარგ ხინკალს. რთული დავალება არის, თან ორნაირი ხინკალი უნდა მოვამზადოთ. ვაუ, შენ ცეხვილის ფქვილს ვაკეთებ, იმიტომ რომ ცეხვილის ფქვილი რთული მოსამზადებელია რეალურად. ხინკალი არის ეს საკრალური კერძი იყო. ზემოდან ხინკალს თუ დახედავთ, ხინკალი წააგავს მზეს და ქვემოდან წააგავს მთვარეს. ანუ ორივე მზის და მთვარის კულტისადმი მიძღვნილი კერძი იყო. ასე რომ ჩვენი არის, ნაღდი არის, მთის კერძი არის და არავინ არ მოგვედაოს ამაში. მე დავიწყე ცომის მოზაუით. პირველი 10 წუთი მაქვს გათვლილი იმაზე, რომ მოვძილო და შემდეგ დავასვენო, გადავიდე ხორცის მომზადებაზე. ძალიან მინდა რომ ვეცადო რომ იყოს ლამაზი, იმიტომ რომ ჩემს ჩანათესაოში ორივე მხრიდან ხევსური ვარ დედით, მამით, ბებიებით, ყველათი, ამიტომ თუ არ გამომივა ლამაზი და კარგი, შეიძლება ოჯახიდან გამაგდო. ხინკალს ვაკეთებ მეორე ცხოვრებაში. და ვნახოთ როგორი გამომივა. ზუსტად ვიცი, რომ ორი სხვადასხვა ცომით ვერ მოვამზადებ, ვერ ჩავეტევი დროში და ვაკეთებ ერთ ცომს, მაგრამ ეს ცომი არ გამომდის. ვერ იკვდება. არ მეკვდება. ვცდილობ რომ გავაბწყელო, ხარ როგორ, მაგრამ არ მომყვება ცომი. მე რატო არ მეკვდება, ნერვები მეშა. ძალიან რთული. ანუ ყველაფერი მაგრამ პირამდე ტურში უნდა ვცდილო ეს ცომი. ეს არ შველის, არა. ჩემი ცომი მეჭიდავება, მეც ვეჭიდავები. ვართ გაწევ გამოწევაში. მიშო, შეკარი? აბარა, ინოცა ცომს კიერთილოს გატყება ცომი. მაინც ავრნებდები, ვეჭიდავები. ღიპი ყოფილა ხალხო საოცრება. ვისაც არა გაქვს დაიდეთ თუ გინდათ რომ სალიხელი ტყველი გახეხოთ ან ცომი მოზილოთ. სულაც არ არის საჭირო ღიპი, მიშო. თავარი არის ვარჯიში. კარდიო. აქეთ გავიხედე ვიღაცა უწყავს, აქეთ გამოვიხედე ვიღაცა ზილავს. რეალურად ისეთი ძალით გზელთ ცომს, რომ ყველაფერი ჭრიალებს, ყველაფერი მოძრაობს და მგონია რომ მაგიდან გავარდება. წინ ახლა. აი ცეხვილის ზოგადად რთული არის და ძალაზე ვაკეთებ აქცენტს. შევკარი, მაინც. შევკარი. თუ შეიკრას საწავა. უფრო და უფრო რთული ხდება მაგარი ცომის მოსდევა. დღეს ტოვებს ორი პროექტს. რა თქმა უნდა, მინდა დავრჩე პროექტში. მომცემს თუ არა ხინკალი ამის საშუალებას, ამას ვნახავთ. ვიყენებ ფინოს პლასტიკს. რავიოლის აკეთებ თუ ხინკალს? ერთი ცომით ვაკეთებ, ანუ ცოტა ხანი ვასვენებ, იმიტომ რომ აღარ მემორჩილება, ცოტა ხანში გავაგრძელებ კიდე. ღორის და საქონლის ხორცს ვიყენებ ქალაქურისთვის, ჩავდეს ცოტა ძირა და აქ მაქვს ხურის და ცოტა საქონლის ხორცის სვურებ ერთმანეთში. კი. ამასობაში დავლებ ბორჯომს ცოტა გავგრილდე. და სიცხავისთვის ჭირდება სელპაკი. აი, აბა რას ეკეთებ? როგორ ხინკალს გიკეთებ? ანუ ცეხვილს ვაკეთებ ქალაქურს, ვაკეთებ თიულურს, რა თქმა უნდა, ცეხვილი. რამდენზე? 70-20 საათზე მაქვს დაახლოებით შერეული თვალისწამით. 70 ცეხვილი ის. აი, ზუსტად გათვლილი პროპორცია. იცი რომ ეგრე უნდა გავაკეთო. კი, შევ. გამიკეთებია კიდევაც. ნიორი მაქვს, ნიორ წყალისთვის, ცხრით ვაკეთებ, ცხვრის დუმა. ძალიან ცოტა საქონელი მაქვს ამ შემთხვევაში შერეული. ქალაქური მაქვს უკვე. მეტი ღორის ხორცი ავიღე და ცხიმიანი ღორის ხორცია, შევ. კლიავი, ზირა, შაშკლავი,
შაშკულავი. ძალიან ცოტა ოღონდ. ძალიან საინტერესო. ტობებია ჩემ ყოველთვის შაშკულავით აკეთებს ხოლმე. ხო, აი ძალიან საინტერესო. მე არასოდეს არ გამიკეთებია შაშკულავი. დაკეპილი უკვე მომწონს. სუნელებით რას როგორ გვაზავ? თიულურს კულიავს უზავ და წითელ წიწაკას და ქალაქურს ხინძი ცოტა ოხრახუში ძირა ოდნავ კულიავი და მარილი. ნიორს უკეთებ ხინგალს თუ არა, ნიორს. აი ეს რა ცხვარი გაქვს? ეგ ცხვარია, აქეთ საქონელი და ყორი. და ნიორი მაგ ნიო ეს ქალაქურს გავიგე და თიულურს ასու. თიულურს კულიავი, დაღერგილი, შავი პილპილი და წითელი. ნიორ წყალს გავა. დღეს მასტერშეფის დიდ სამზარეულოში ხინგლის ტური გვაქვს. ხინგალი, რომელიც ქართული ტრადიცია და ქართულ ხალხს არ უყვარს, როდესაც მას რაღაცნაირად ცუდად ეხები. ხინგალი არის ის კლასიკა, ჩემი აზრით, რომელსაც არ უნდა შეეხო და ის ავთენტურობა უნდა შეუნარჩუნო, რაც მის ხასიათს, შინაარს და მის მეობას განსაზღვრავს. მე აქ სამი ბუტაფორია ხინკალი მაქვს. თუ ვერავინ ვერ მოასწრებს, შემიძლია ჩაუგდო. არ გაკარდა. ანუ ორივე ჩემდა. უკვე გააკეთე? რა მაგარი ხინკალი გამოვიდა. ესე რანაირად მოასწარი? მეგრელის ხალი ვარ, შეე. რა ხორცია? ეს ჯერ საქონელია, თიულურის მინდა დაკეპილი ხორცი. შეეფ, არ უნდა მიწინო, ცხვრის ხორცს უნდა გავუკეთო. მე ამ შემთხვევაში ძალიან შეგნების დონეზე ვთიშავ ჩემ ქვეცნობიერს და ვაფასებს იმას, რასაც მიდევთ. ისეთ ხინკალს ნუ მოამზადებს, რომ ეს საუკეთესო აღმოჩნდეს. მაინც ავნებდები, ვაცრობ ძარღვევს და მაინც ვკეპავ. ურან დავაიშავე. ჩემი ხორცები დაფრინავენ კეპვისას, ხან ერთი ხარეს გარბიან, ხან მეორე ხარეს. ო, ნახე. 40 წუთი დაგჩათ. დროში ვერ ვეტევი. ვაკეთებ შიგთავს, დავასრულე თითქმის ეს არის ქალაქური ხინკლის შიგთავსი. ეხლა ნინჯას ჩოპერში ჩავდე ბატკნის და ცოტა საქონლის ხორცი. ხარში უნდა მოგეჩვენოს ოდნავ მარილიანით. იმიტომ რომ მოხარშა. აი მე კი ნეუდება ეს სიმაში. შეეფ. ბატონო, ვერ იმაშები. ვერ იმაშობი რა? ანუ აი თავზე მადგა ხარ და ნერვიულად და ეხა ხელები განგანებს და გამირბის. დანა გარბის? აი ესე დადი შემი ხელი. ხელი გაგირბის, დანა კი არა. თიულურ ხინკალში მინდა გამოვიყენო წყალქონდარა, იმიტომ რომ თუშები აუცილებლად ხმარობენ წყალქონდარას და ცოტა ექსპრომტისთვის დავამატებ ასევე ლიმონქონდარას, იმიტომ რომ ციტრუსების არომატზე წაიყვანს, სხვის ხორცი ძიმი არის, მაინც ცხიმიანია და თავის პიკანტურ გემოებს შესძენს. ამასობაში დავაგემოვნებ სანდომის ვაფ. გემრიელი ყოფილა. ო, აბა. თან შენ ახლა იმდენი კალორია, იმდენი ენერგია დახარჯე. ეფრო? აღდგენისთვის მე მგონი საჭირო. ნაშკარად შევ. არ გინდა. ჭამ გააკეთე. აგიჩებ. ეს წყლარწი ამოიღე. ესები გაყვა. მეგონი არ უნდა გამომეყენებინა ჯوانები, ზოც ხარი. თიულურის შიგთავსის მომზადებას ვიწყებ, მიდევს ხასხასავ ცხრის ხორცი, დუმა, საქონლის ხორცი და შეფ კონსტანტინე მიახლოვდება. ჯერ დუმაზე გამაგდებს და მე ხავსზე ზემოდან მიმაყოლებს. უნდა თიულურ ხინკალს ახლა. კიდე რა უნდა? ძირა. ძირა? ძირა კი არა. კულიავი. ძალიან ფაქიზად უნდა იყოს ხო სიკულიავთან, იმიტომ რომ ისედაც ხრის გემოა და კიდე სხვასაც რო აკეთებ და კიდე კულიავით არის, სულ სხვარი მოდის. ვეცდები რომ სხვარი არ წამოვიყვანო და ძროხა წამოვიდე და დაიძახოს და არაპე. სარდულია. ხახვი და ჯანდამბა. ხახვის გამოვტირი გეფიცებით ვიცი ხინკლის კედება გამიკედებია. ყავს რა ჩავდებ, უკავშირი უნდა ჩავიდეს წვენი, ანუ ამას ცოტა კიდე აკლია. ვამატებ წყალს, რომ უფრო კონდეს მეტი წვენი. არ ვიცი რას ვაკეთებ, მართლა არ ვიცი რას ვაკეთებ ხახნა და ცხარე იყოს რა.
სულ არაფერს ხარ მაინჯობია. ეს რა ცომია? ცეხვილი, ნაწილობრივ ხინკლის ჩვეულებრივი. და მეორე კლასიკური ცომი. კი. რადგან იმუნიტეტი არ არის, ახლა მიზანი არის საუკეთესო ხინკალი მოვამზადო. დღეს 2 მონაწილე უნდა გავარდეს და მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ იქ არ აღმოჩნდე. დავიწყებ ფორმების ამოჭრა. ორივე ხინკლისთვის ერთ ცომს ვიყენებ. თავარია, კაი ხინკლის ცომი გააკეთო. დარჩა 21 წუთი და მალე უნდა შევახვიო. დავიწყეთ ცომის გაბრწყელება და ამოჭრა. აი მღმერთო, რა ძლიერია. ჭრი ფორმებს და ისეთი სქელია, არ ვიცი რა მეშველება. აი მე ხარ გადავ. დედა. ვერ ვაბრწყელებ ცომს, ძალიან ძლიერ ცომი გავაკეთე და ცოტა არ მემორჩილება. ის რა რთული ყოფილა ხინკლის გაკეთება. ბოლო 15 წუთი იწყება. ხედავ რომ ჩემი ცომი საერთოდ მზად არ არის. გთხოვ, მიდი რა გთხოვ. ვაბრწყელებ, თუმცა უსქელესია და არაფერი არ გამომდის. ჭიდაობთ ისო მეტად ცომი. ვიწყებ მთიულურ ხინკლის მოხვევას. 19 ნაოჭი არის კლასიკა, თუმცა მე მომწონს უფრო მელამაზება, რაც მეტი გამოდის ხოლმე, ზოგჯერ 30-ით შეიძლება რომ გავუკეთო. იდეალური არ არის, მაგრამ ვიწყებ ქალაქურის მოხვევას, ვდებ შიგთავს და მოხვევა არ გამომდის, იმიტომ რომ პატარაა. ეს ხინკალი არ გამომადგება და იძულებული ვარ ცომი გადავაგდო. დამრჩა 4 ხინკლის ცომი და მჭირდება 5, ამიტომ უნდა ვნახო რაღაც გამოსავალი სხვა. ანუ არ მომეწონა და უნდა თავიდან გავაკეთე ყველა ვარიანტი. მორჩენილი ცომისგან ვიწყებ მე-5 ხინკლის გაკეთებას, იქნებ გამომივიდეს. მეტი ცომი არ მაქვს, ამიტომ ახლა შეცდომის დროს საერთოდ აღარ არის. პარმალატის იოგურტი გაგვიმარჯვეს. ვიწყებ ხვილისაგან ცომის გაბრწყელებას ზომების მიხედვით, მაგრამ სამწუხაროდ ანუ კაცი ჭირდა ღმერთი იცინო და აღმოჩნდა რომ თუნდაც სადა ვარ, ფარეზე ვარ, იმიტომ რომ სად არის, არ არის, ვახვევ ხინკალს და იშლება, წყდება. ახლა 14 წუთი დაიწყო და დროა რომ უკვე ნელ-ნელა რაღაცა ოხარშვასაც დრო უნდა, მოხვევასაც დრო უნდა და ცოტა იჩქარი. ცეხული ფქვილი არ გამოვიდა ესეთი როგორცაც ველოდი და მაგან ამირია. რეზერვში მქონდა მეორენაირი ცომიც რო რამე ყოფილიყო. ჩვეულებრივ ცომში გადამეხვია. ყველა ხინკალი იქნება სტანდარტული ცომისგან. აც კი არა, ერთს ვერ მოვა. წამეკიდა ცეცხლი. აზრი არ აქვს, ვერ მოვასწრებ. აზრი არ აქვს და ვერ მოვასწრებ და всё. ვიწყებ შეხვევას. ლამაზიც იქნება. საუყარებლე ხინკალი, ქალაქური, თქვენი გენაცვალე, სიმო. ბავშვებო, აზრი არა აქვს, შეწყვიტეთ მოგასწარი. ანაღლე, ქალაქურს ჩავყრი უკვე. ვიწყებ ქალაქურის ჩაყრას. დავიწყე შეხვევა მთიულურის. კიდევ კაი მოხვევაში ძალიან მაგარი სწრაფი გამოვდექი. დრო იწურება ძალიან სწრაფად. მაქვს 5 ხინკალი, ვახვევ ჩქარა და ვყრი, რაც იქნება. დარჩა 7 წუთი, არ ვიცი როგორ მოვასწრებ. არა ვარ კმაყოფილი ვიზუალის. რაც არის. აუ არა. ავე უმახინჯეს ხინკლები, აი როგორ უნდა გავიტანო. დავედი სახში, მეგობრებო. 7 წუთია დაწყებული და ვიწყებ ხინკლების ჩაყრას. ეხლა ვფიქრობ მეთქი. რომელი ჩავყარე? ქალაქური არა, მთიულური არა. ერთად გქონდა და ამერია. ხინკალი ჩავყარე. არ ვიცი, აი ველოდები ახლა. მაგამდე თაია საყვარელი თელიანი ველის ხიხს დავასხავ. ვიცი რომ თაიაც ასწრებს ყველაფერს. იმედია მეც ვასწრებ ყველაფერს. მე და თაია ცალ-ცალკეც და ერთად როგორც აღმოჩნდა ძალიან კარგად მუშაობთ. არ მოგაცნე, გააკეთე რასაც აკეთებ? მე იმას ვაკეთებ, რასაც შენს გაგიზიარე. აჰა, მადლობა. შენ ღვინოს მიზიარებ, მე ნიორს ყავს. ვა, რა ვიცია, ლამაზები არის. კი. დავალება არის 10 ხინკალი, 5 ქალაქური, 5 მთიულური და მე მაქვს 1
1 უნდა მქონდეს 10 ხინკალი და მე ჯერ ერთიც არ მაქვს და დროც არ მაქვს, ანუ რომ მქონდეს ფიზიკურად ვეღარ მოვხარშავ. თუმცა სხვა რაკს არ ვნებდები უდგების შემდეგი შეხვევას. შიგთავსი დარწმუნებული ვარ რომ მოეწონება, თუმცა ცომზე იგივეს ვერ ვიტყვი. სქელს თავი დავანებოდ იქნება უმი, იმიტომ რომ ბოლოს 3 წუთია დარჩენილი და 3 წუთში არ არსებობს რომ ცომა და ხორცმა მოხარშვა მოასწროს. დღეს მე ვდივარ სახლში ასასვლელ ბილეთს უკრავ ახლა თავს. დავიწყე ჩაყრა, მაგრამ რა მოვა კაცმა იცის. ამის გატანაც ვაფშე არ გავიტანო ჯობია. აგე ჩემი ხინკლები ამოიყარა აქაც, აქ ველოდები. უბრალოდ ამერი აქ ნამდვილად ვიცი რომ სამივე არის თიულური და აი აქ ამაკ არეული უბრალოდ არ მახსოვს რომელი რა არის და ყველას ერთად გავიტა. 7 ცალია. 7 და 3 10-ია. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 და ხელები მაღლა. ხინკლის მოსამზადებლად განკუთვნილი 1 საათი ამოიწურა. ახლა დროა გავიგოთ თუ ვინ ვერ გაართვა დავალებას თავი და ვინ აღმოჩნდება ის 2 მონაწილე, რომელიც მასტერშეფის დიდ სამზარეულოს დატოვებს დღეს. პირველი მონაწილე იქნება ნინუცა. ნინუცა, გთხოვთ თქვენი ხინკალი მაგიდასთან. გააქვს ნინუცას თავისი ნატანჯი, ნაბეგვი, ხინკლები. დავალება გქონდა ნინუცა 5 მთიულური, 5 ქალაქური. თქვენ სტეპში ვხედავთ მხოლოდ 4 ხინკალს. ცოტა უმადაც მეჩვენება. კი. რისი ხინკალია? 2 მოვასწარე თიულურის მომზადება, 2 ქალაქური. თიულურში გამოვიყენეთ ცხრის ხორცი და საქონლის ხორცი, სადაც ცხიმიანობის შესაქმნელად დავამატე დუმა. ქალაქურში გამოვიყენეთ საქონლის ხორცი და ღორის ხორცი 50-50-ზე პროპორციით. აი, ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ როგორ უნდა გავიღოთ რაოდენობრივად? და ეხლა მთავარი დილემა როგორ უნდა გაიყოს 4 ხინკალი 3 შეფზე. კოტე შენ ქალაქური გასინჯე ჩვენ ცხვრისას გავსვიჭავ. და როგორ უნდა ვიცო რომელია? წინა 2 არის ცხრის. ჩემ წინა 2 თუ შენს წინა 2? თქვენ წინა 2. გონი ცხრის აღარ ვიცი, მართლა აღარ ვიცი რომელია ცხრის, რომელია. სინჯავს ჩემს პირველ ხინკალს, რომელიც უკვე აღარ ვიცი ამ 4-დან რომელი 2-ია ქალაქური და რომელი 2-ია თიულური. ხორცი სულ უმია. ფარში ძალიან გემრიელია. უბრალოდ სომსაკლია მოხარშვა. ცომი, რა თქმა უნდა, უმია, იმიტომ რომ 3 წუთში ფიზიკურად ვერ მოიხარშებოდა. შეფმა ნველი სინჯავს ყველაზე უმს, რომელიც ბოლო 1 წუთში ჩავაგდ. ეს ხინკალი სამწუხაროდ ვერ შეძლო. მადლობ. ნუ რავი, რაღა გავსინჯო აბა. თან უმია, თან ფარში გემრიელია. უმი ფარში, ხო? მე ფარში. ცომი კი ამკრივი ესეთი პრიალა, მაგრამ. მაგან შემიცი. აბსოლუტურად მოსახარშია, ნახე. ნახე სულ თეთრია შიგნით. და თან სქელია. კი. არ უნდა მოგეზილა ესეთი მაგარი ცომა. მით უმეტეს 21 საათი გაქვს და თან ბევრჯერ გაკეთებული და იცი რომ 1 საათი ეჭიდავები ამყოლოს. აქ მაგის დრო არა. მინდა რომ მიწა გამისკდეს, ჩამიტანოს, თუმცა ნო, ზღვა არ მაქვს. შემდეგი მონაწილე ვის ხინკალსაც დავაგემოვნებთ, ეს არის გიორგი. ხინკლები მაგიდასთან. რადგან ჩემი დროც.
ხაბაბიც ხო არ გქონდა. ხინკალს ჭაჭა უხდებენ. როგორ მოამზადი, აბა გითხარი, მოგვიყევი. ეს თიულურია, როგორც ეთქობა, ეს ქალის ცომით არის მომზადებული. არის დაკეპილი ხორცით და დაკეპილი ხახვით. ხო, სტრუქტურა კარგი აქვს. აქეთ მარჯვენა მხარეს არის ქალაქური ხინკალი, წვანილით, წვენი არ აქვს. აი ძალიან ცოტა. ცხიმზე ნუთვლით რა, აი წყალი მაინც ჭირდება, იმიტომ რომ ეს წვნიანობა რაღაცა ცეხურით ფოროვანი ცომი არის და იწოვს ეს ყველაფერს. ემრიელი არის, მაგრამ კლეავი არ უქენი? კი, ცოტა აკლია, კი. ხო, ეხა ქალაქური. ფორმები კი აქვს ლამაზი, კარგად მოგიხვევია. აქაც იგივე. იცი რა არის, ხინკალს უხდება ძალიან კარგად რომ ის გემოები რაც აქვს, რაც ჭირდება, ხო? რომ ის კარგად იგრძნობა, ხო? რაც ეკუთვნის ის უნდა კონდეს. ხომოთ ისე რომ კარგად ეთყობოდეს ყველაფერი. მთლიანობაში კაია, კაი მოხვეულია, ცომი კარგია, ადლობა. კაი. მე ზოგადად ცეხვილი ფქვილის ხინკალი არ მომწონს. აქ უკვე ტვინში 1000 ფიქრი მიტრიალებს, რატო გავაკეთეთ ცეხვილი ფქვილისგან თიულური ხინკალი. არა, როგორც ჩანს, კაი ხინკალი არ მიჭამდა. აცი უარს აღარ ვიტყვი, იმიტომ მართლა ძალიან კაი ცომია. ნამდვილად. ყველაზე მაგარი ამბავი დამემართა დღეს, იმიტომ რომ დღეს შეფ მანუელს ცეხვილი ფქვილის ხინკალი შევაყვარე. მართლა ძალიან კაი. ხო, აქ არის წვენი. ჩემში არ იყო. არც შევდ. ცომი კარგია. შიგთავსის გემოს ინტენსივობა მაკლია. მიღებულია. ჩემში წვენი იყო. წვენი ამაშიც მაქვს ნორმალურად. აი ეგ თუ ჩამოგივიდა, მიხვდები რომ კარგად აქვს. გემო აქვს, მაგრამ გასაღვიძებელი. მადლობა. ბრუნდებით შემაგიდასთან, ძალიან კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ასეთ შეფასებებს არ მოველოდებოდ. შემდეგი მონაწილე, რომლის დამზადებულ ხინკალს დავაგემოვნებთ, არის თაია. გადის თაია, მასა ჩემსავით ორი სხვადასხვა ცომისგან აქვს გაკეთებული. მეორე სუფროც გაიშალა. აბა ამ ხინკლის მოსამზადებლად გამოვიყენე ორი სხვადასხვა ცომი, ერთი ცეხვილი, შერეული უბრალოდ და რაღაც შენი უფრო მუქია ვიდრე გიორგისი. შეიძლება ცოტა მეტი პროპორცია იყო ვიდრე გიორგისთან და მეორე ჩვეულებრივი ხინკლის ცომი, შიგ თავსი აქვს ბატკნის და ოდნავ დაუმატე საქონის ხორცი, რადგან ბატკანი მაკლდა. სხვა. ეს ცხარე იქნებოდა თქვენთვის, რადგან მთიულურია, ხო? არის ცხარე. და ზომაც აქვს დიდი, რადგან ჯერ ერთი კონსტანტინე. თაში ასე გვიყვარს. კონსტანტინეს პირის. ჩვენ რა დაგიშავეთ რადგან. თქვენ უკვე ერთი დიდი გაგიკეთებინა და სამი პატარა. თქვენ უკვე პატარა და მე თიულური აი ძალიან ცხარეა რა. მართლა იმდენად ცხარეა, რომ გემოები მეკარგება. თიულურია თუ მეგრული ხინკალია? ძალიან ცხარეა. ეგეთი ცხარეა, ბანო? კი, გასინჯავ და მიხსენ. მოკლედ, თაია მეგრელერის თუ ხევსური ვერ გავიგე, იმიტომ რომ ციცაკა ძალიან უყვარს ყველგან. ქალაქური ცომი მაინც და მაინც სუნთლად კარგი არ არის. ცოტა მეტი გადაზელვა ჭირდებოდა. ხო. თუმცა სისქე არის დასაშვები სრულიად და გულსართი მაინც ეს გამოკვეთილი გემოები აკლია. სამწუხაროდ ჩემს ხინკალს აკლია გემოები.
ეს დიდი კოტეს დავხტოთ. ძალიან დიდ პატივში ვარ. ძალიან ცხარე. აი რო ჩაკბიჩავ, სულ წითლად არის მთელი ციცაკები. წყალიც არის რო. ამას ნიურ წყალიც აღარ. განიტყვა. მაგარი. ციცაკის ხინკალია ხორცით. ხო. აუ, სიცხარე იცოცხლ. აი კაია, მე მიყვარს. ცხარე გაფხიზლებს. არა, მე ძალიან. მე ისედაც ფხიზლად ვიყავ ეს. ო, წვენი აქვს. ე ბატონო. ძირა უქენი? თუ უშვრები უნდა უყო ისე რომ ეთყობოდეს. თუ არა და საერთოდ არ. ასე ვკლია, ვიცი რა. უნდა ეთყობოდეს. ეს იყო ჩემი? ერთ ლუკმად? სხვათა შორის ხინკალზე რა გითხრათ, მაგრამ ლუდი მართლა კარგია. ცომი მისაღებია. შიგთავსი ძალიან მიყვარს მე ცხარეები ზოგადად, მაგრამ ცოტა ზედმეტი აქვს. მარილიც კარგად აქვს და წვენიც საკმაოდ ნორმალურად. და ცხვარიც არ იგრძნობა, კარგია, ხო? იგრძნობა, მაგრამ მისაღებად იგრძნობა. ნუ შენ იგრძნობ, მე ვერ ვიგრძნობ. როჭამ და ცხვარი რო გყავს პირში, კარგია. აბა ეგ არის კარგი თორე, აბა. ცხვარს როჭამ და საქონელი გყავს პირში, აბა ეგ არის კარგი. დასული ხარ შენ თავს ვიცავ. შემდეგი მონაწილე არის მარია. მარია ხინკლები მაგიდასთან. გადივარ მე. გავაიმე. ხინკლებია? ხიულური და ქალაქური. თუ ხინკლუკები? ხინკლუკები. აბა რომელია? ეს არის ქალაქური, ეს არის წეგან პირიქით თქვი. არა, თიულური. აჰა. თიულური და ქალაქური. ეს თიულური. ანუ ცომი ერთი და იგივეა გამოყენებული. სამი ერთი და იგივე გავაკეთე, არ მინდა და გარისკო. არ გინდა გარისკო, ხო? აი, ნახოთ. ისეთი ფორმა აქვს, შემწვარი უნდა გამოგეტანა. აკლია გემოები, აკლია წვენი. ანუ ხინკალი უნდა იყოს ხინკა. აი ეს გემოები არ უნდა მოაკავდეს, რა რაც თავარია. ბოდიში შეფლევარ. კუჭები აქვს სასწაული. ფორმა აქვს. შესაწვავი. ხო, შესაწვავად კარგი იქ. ძალიან მსხვენია. ეს დიდი არის ალბათ ჩემი. ნახე, აი არანაირი სიცხის სიცოცხლე არ იგრძნობა. ნახე, გაიხრიდა, მაგრამ ჩამოდის. ოფ, გადმოიღვარა. ჩანჩქერი. ჩემთვის მარილიც აკლია და კლიავიც აკლია. ცოტა ჩავწიწაკასაც დავამატებდი. ეს არის ქალაქური. დიახ. ცომი თხელია და კარგია, მოხარშულია, მაგრამ უკვე შიგთავსმა ვეღარ მოასწრო მოხარშვა, ნახე. ძალიან ცოცხალიო. ამასაც გემოსით ამამე აკლია. თიულუ. ხორცი ჩაკეპილი. თანწყლის გარეშე. აიზილასავით შიგნით. გახდა ღეჭვადი. გემოები ვერა. თუმცა ცომი გაია. ანუ იტალიური სკოლა იგრძნობა. ხინკლის ტარტარიო. ხინკლის ტარტარი, მოვიგონეთ სახელი. შედარებით მოხარშული მაინც იყო, ჩემი მოხარშულიც არის. შემდეგი მონაწილე, ვის ხინკალსაც დავაგვემოვნეთ, იქნება მიშო. მიშო ხინკალი მაგიდასთან. მოგრეთ გამაქვს ჩემი ხინკლები. 1
თეფშზე მაქვს 3 ხინკალი, მეორე თეფშზე მაქვს 7 ხინკალი. აჰა, ის 3 ცალი, აი, ეს 23. ძალიან საინტერესო ისტორია. რატო ეგრე? ანუ იდეურად დავალება შესრულებული, იმიტომ რომ 10 ხინკალი დევს. აი მათემატიკაში როგორ? მათემატიკაში კარგად არის, კარგად. ცოტა არეულად თავად. არა 10 არის. გადანაცვლები ჯამი არის. ჯამი არის ჯამი. ანუ რა მნიშვნელობა? შესაკრებთა გადანაცვლები ჯამი არ იცვლება. ანუ აქ უნდა ჩავთვალოთ, რომ 5 არის მთიულური და 5 ქალაქი. ეხლა გაიგე რომელი არის. ეს არის ნამდვილად მთიულური. ეგ აგერი, აი, ორი რომელი აზრი არა ხარ. აქ ორია შერეული. ბოლო ჭიქა არ უნდა დამე. კაი, გასაგებია, რადგან 3-ია. თიულური შეგვიძლია გავსინჯოთ. აი, იქ ვისაც რა შეგხვდება, ხო? აი, ბატონო. იცი რა? გულსართი პასტისებრი ფარშია. წვენი არ აქვს საერთოდ, ფარში არის საცოდავი. ესეც მაგნიტის ხინკალია. მიაჩერდა ჩერდება. წააგავე. აჰა. მანახი აბა ეგ. და თუ გამოიცნობ რომელია. ოღონდ ჩემი არის ნამდვილი. რომელიც შეგიძლია მაცივარს მიაწებო და ვაიდა სახში მოგშირდეს, მოხსნი მაცივარს ჩაახტა სახში, 1-2 წუთი მოხარშავ და მზადაა და მიირთვი გემრიელ. ჩერდება. ჩემი ხინკალი ეწებება მაგიდას. ჩერდება. მიშო, მქონე ხინკალში გაურია მაგნიტი. ხან ერთ მხარეს მიაკრა, ხან მეორე მხარეს მიაკრა, ხან ააგდო, ხან ჩამოაგდო, ხან მარჯვნიდან, ხან მარცხნიდან. ჩემ კონსტანტინე, გაერთო ჩემი ხინკლით, ყველაფერს იდეალურად ეწებება ჩემი ხინკალი. სუვენირების მაღაზიაში შეგვიძლია შევიტანოთ. ვისაწებებელი ცოცხალი ხინკალი. ჩამოხსნი შეწოვ მიაკრავ. ხوار გამომეშვა, ხوار დამეპატენტებინა ეს იდეა, რომ ცოცხალი ხინკალი, რომელიც შეგვიძლია სუვენირად გამოიყენო. კარგი ყავტი. აი ეგ არის ცხრის აშკარად. და მეორე შვიდეული თეფშიდან, სადაც 7 ხინკალი იყო განლაგებული, იქაც ცხრის ხინკალი შეხვდა. ამას ცოტა წვენი აქვს. ხორცი მოსახარშია, გემოს ინტენსივობა მაკლია. არც გემოა ისეთი, ლიმონ ქონდა რა აღარ არის, წყალ ქონდა რა სადღაცა წყალს გაყვა. მიშო, დიდი მადლობა. ძალიან ვიხალისეთ. შეგიძლია დაუბრუნდე შენ ადგილს. ხინკალი გამოვიგონე ცოცხალი მაგნიტი. ეგ მაგარია. შოუმენი ხარ, კოტე, შოუმენი. თან ანუ სტრუქტურას არ კარგავს ეგ. არა, თან ის არ გაზდის, ხო იცი, ერთხელ რომ მიეწება და მე აღარ გაშლება. სულ ეწეპებ. შემდეგი მონაწილე იქნება გიორგი. გიორგი თქვენი ხინკალი მაგიდასთან. ო, შენი როგორი მუქი ფერია. მეტიც ახვილი გამოვიყენე შენ. აბა მოგვიყევი როგორ მოამზადეს თქვენი ხინკალი. ქალაქურში გამოვიყენე ასე ვთქვათ პრიალაცობი, 40%-იანი ჰიდრატაცია, შიგნით აქვს მწვანე ცოტა წიწაკა. მკვრივია ძალიან რა. კი, ცოტა გვიან ჩავყარე. სქელიც არის. კი, ხშებ. მწვანე წიწაკა, მარილი, ჩვეულებრივად სულ ცხარია. ბატკანით ხარ, ცხარი, ყველა შიგარი. ხო, ჩავამატებებია ჩემი საავტორო შაშკვლავი. თუ ეთყობა ეგ არის თავარი. არ გამოგადგა შიგნით, იმიტომ რომ მისი გემო არ იგრძნობა. აბა ვნახოთ ქალაქურმა რა ქნა.
გიორგი, რა ხდება? ცხიმიანობით მინდოდა და შეფის, რა ქვია, წვენი რომ იმეც. ხინკალს რაც უნდა ცხიმიანი ხორცი დაკეთებდე, წყლის დამატება მაინც სჭირდება. მაინ კატლეტი დევს შეგნით. ოქროს წინსაფრიანმა გიორგიმ დღეს ხინკალი ვერ მომწა. ცომის ხელი. სქელი და მაგარი უხეში რაღაცა პურივითა. უმია. დავალება შეასრულე, ორივე 5-5 ქონდა, მაგრამ იმ ხარისხით არა, რასაც ველოდებოდი. ძალიან დავიწაბე, იმიტომ შეიძლება აუთსაიდერებში მოვხვდე და იმიტომ რომ ამ ტურში დავტოვო პროექტი. შემდეგი მონაწილე, ვის ხინკალსაც დავაგემოვნებთ, ეს არის თორნიკე ნასარიძე. არ მოვდივარ, ბატონო? ბატონო? მოდი. გადის თორნიკე. თორნიკესაც ჩემი არ იყოს, ფეხები უკან რჩება. მე 4 მქონდა თორნიკემ ჯობნის 6 ხინკლით არის წარმოდგენილი. აჰა, 3 ცალი მოასწრე, ხო? ოჰო. შედევრია. ეს მით უმეტეს. ხინკალს ხინკლის ფორმა არ აქვს, მე მგონი. უფრო ყვავილს გავს. და ამას დავტოვებ, რომ თქვენც ნახოთ. ეს თეულური, ესეც ცეხვილი ცომით არის მომზადებული. როგორ შექმნი ესეთი ფორმები? ესე კი არ მოახვი, ალბათ აი ცოტა სხვანაირად აქვს გაკეთებული. იდეალური. თორნიკე ძალიან მშრალია. ვთილობენ რომ წვენი აღმოაჩინონ თორნიკეს ხინკალში, მაგრამ არ არის. ცოტა იყო და გაქრა. ცომიც მოსახარში. რატო? უხარშავი, ცომის ქელია. უშნოა, რა ვიცი. და ამას აქვს წვენი მიუხედავად იმისა, რომ ნახრეთი აქვს. შეფ კონსტანტინემ აშკარად მაგრა ჩააწყო ყველასთან და წვნიანი ხინკალი შეხვედრო და არ ვიცი. შერას უწვნიანი ხდება, მაგარი იღბლიანი ხარ. ძალიან. თუმცა ზოგ ადგილებში თხელია, ზოგი სქელია. ეჯობი არ გარსი. ამას ნაუჭი არა აქვს. არა, ნახე. არ არის კაისაკ. ინდერბენდერ ფენდერო? ინდერბენდერ. დაახლოებით. მოკლედ ხინკალი. რა თქმა უნდა, შეფ. ვერ შედგა ვერა. ჩემს ფორმა მაინც გონდა პლიუს, ამაგას არც ფორმა გონდა, არც წვენი გონდა და არც წვნიანი. შემდეგი მონაწილე გახლავთ თამარი ხინკლები მაგიდასთან. ნახე როგორი კონტროლი შეხვება როგორ ჩანს იცი. ნორმალურია. აბა რომელია? ეს არის ქალაქური შეფ. ეს ქალაქური. ქალაქური რატო დიდი არის? დიდები ქალაქური. და ეს არის მაგრამ ეს უმია. ამას კლეავის გემო აქვს. გემოები რაღაც აქვს, მაგრამ წვენი არა აქვს. მოსახარშია. აი ნახე. თითქოს კუჭი არა აქვს, მაგრამ შიგნით აქვს ჩაბრუნებული მთელი კუჭი. აი ნახე როგორი მოუხარშავი აქვს. ძალიან დიდი ცომია აი ამაზე.
ანუ კუჭის ჩაბრუნება აქვს. მოწვენი ამასაც არა. მოკლედ არ ვიცი, 10 ხინკალი 1 საათში როგორ ვერასწრებთ, ან მოხარშვას, ან გემოების დასმა. არ ვიცი. ამას ძალიან ბევრი წყალია. მე მხვდება მართლა ეს. შენ ახარ იღბლიანი. არა ძმაო, ჩემთან ეგეთი რაღაცა არ მინახია. მაგარი იღბლიანი ხარ რა. მამე ხინგლის წვენში თუ მიმართლებს არ მინდა ეგეთი იღბლიანი. არც ჩემთან ახი ასხავს. აი შეხედეთ. შპეულებრივი შადრევანი, ხინკალი, წვენი. ხინკალი, წვენი და სხვა შეფებს დღეს მაგრა არ უმართლებს. შენსაც არა აქვს წვენი? რა თემთხოვა ეგრე? არ ვიცი. ფაქტი ჯიუტია. ხო განა? გეუნები. და ბოლო მონაწილე თორნიკე გთხოვ თქვენი ხინკალი მაგიდას. აბა მოგვიყევი თორნიკე რომელი რა? აბა ნახე კო. თქვენგან მარჯვნივ ქალაქური ხინკალი არის, თქვენგან მარცხნივ მთიულური ხინკალი. რა გაიხარე. ცარიელი შეგხვდა? მან დეთყობა კოტე ყველა ეგეთია, თორე შენ უაჭველი შეგხვდება. თორნიკე მარილი აკლია ცოლს. ცოლს? არა აქვს. შიგთავსი? შიგთავსი კაი კატლეტია. იური არ გვაქვს, მაგრამ კატლეტი გამოგვივიდა. გახვრეტილმა უშველა მგონი შევიდა შიგნით. ნახე ამას ძალიან ბევრია, გაგისხდეს გული. გეუნები მე შენ. აბა ნახე როგორია, აბა უყურე. აბსოლუტურად გამომშრალი. აი წვენი როგორ უნდა იყოს აქ. რავიოლივით გაგეთება აი პატარა ხორცი და აქ სულ საერთოდ ფარს რო აკეთებ ხო აერ დონეზე უნდა იყოს წყალი და ფარში რა ანუ უნდა ეთყობოდეს რომ ცოტა შიგნით რაღაც ისე ტივტივებდეს ხო წყალთან ერთად რო აჩერე ფარს მე ის იწოვს და კიდე შეიძლება დამატება დაჭირდეს რა გასაგებია ერთადერთი ხინკალი იყო წვნიანი და იზიჯი 10-ში რაც გამოარჩევს ხინკალს ხო რომ მიირთმევ ერთდროულად სომსაც, ხორცსაც და соуსაც, წვენსაც. ეს რა თქმა უნდა ამაში არ არის. ეს ხინკალი არ არის. მადლობა თორნიკე, შეგიძლია დაუბრუნდე შენ. მადლობა. ჩვენ სამივემ დავაგემოვნებთ თითოეულ თქვენგანის მიერ მომზადებული ხინკალი. და სულ მალე გავიგებთ თუ ვინ არის ის ორი ადამიანი, რომელიც დატოვებს დღეს MasterChef-ის დიდ სამზარეულოს. მანამდე გთხოვთ რომ გადაინაცვლოთ მეტროპოლის ოთახში და დაელოდოთ ჩვენს საბოლოო გადაწყვეტილებას. დღეს თქვენი დავალება იყო ხინკალი, კერძი, რომელიც ქართულ გასტრონომიაში ერთ-ერთი სავიზიტო ბარათია. მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინები ძალიან დიდი ჰქონდა, ცოტა არ იყოს
იმედები გაგვიცრუდა, იმიტომ რომ გაცილებით უკეთეს ხინკლებს ველოდებოდი. თუმცა არის ერთი მონაწილე, რომლის ხინკალს ალბათ გამოყოფთით, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით, რომელმაც მეტნაკლებად კარგი შედეგი გვიჩვენა და ეს ხინკალი მოგვიმზადა გიორგი ჭავჭანიძე. ისევ და ისევ ჩემი. ახლა კი დავასახელებთ მათ, ვისაც ნაკლებად გაუმართლა და ყველასთან შედარებით უფრო ცუდი ხინკალი გამოუვიდა, ესე ვთქვათ. ვერც დრო გათვალეს, ვერც მენეჯმენტი დაალაგეს დროის, არც გემო, ცომი და ასე შემდეგ. პირველი აუთსაიდერი, რა თქმა უნდა, არის მონაწილე, რომელიც ვერ ჩაეტია დროში. ეს არის ნინუცა, მოდი ნინუცა. ფეხები მრჩება უკან. ხო, როცა დროის მენეჯმენტზე ვსაუბრობთ, აქ მარტო ნინუცას ვერ დავაყენებთ. რა თქმა უნდა. ამიტომ მის გვერდით უნდა აღმოჩნდეს მეორე მონაწილე თორნიკე, ნასარიძე, მიუდგეთ გვერდით ნინუცას. გამოდის, მიდგება გვერდზე. მესამე აუთსაიდერი არის გიორგი. ჰოი საოცრება, ოქროს წისაფრიანი გიორგიც მოგვიცუნცულდა გვერდით. რომელსაც აქვს ოქროს წისაფრი. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ყოველ დღიური თქვენი შეცდომა ეს არის სახში წასვლის მიზეზი, ხო? არ აქვს მნიშვნელობა მანამდე რას აკეთებდი, შემდეგში რას გააკეთებ, დღეს ვერ გააკეთებ, მიდიხარ სახში. გიორგი, შენ ხარ ჩემი ოქროს წინსაფარი ეს ოქროს წისაფარიდან ლელა იცლება. და ვფიქრობდი, რომ ამ დავალებასაც საკმაოდ კარგად გაართმევდი თავს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ფუძე ტრადიციულთან შეხებით შენ აღმოჩნდი აი აქ აუთსაიდერების საკითხს. და ამ ტურის დასაწყისში ყველანი გაგაფრთხილეთ და ვთქვით, რომ ხინკლის გაფუჭებას არ გაპატიებდით. თორნიკე, შენი ხინკალი დღეს იყო წარუმატებელი და დღეს შენ მოგიწევს სახში წასვლა. პირველ რიგში მადლობა თქვენ შეფებო, რომ მომეცეთ შანსი აქამდე მოსულიყავი. სულ კარგად ბრძანდებოდით. დიდი მადლობა თქვენ. სულ კარგად ბრძანდებოდით. სულ კარგებს და კეთილი. ამ საქმიდან არაფერი გამოვა. მადლობა თორნიკე, შეგიძლია მოიხსნა წისაფარი, დატოვო შენ ადგილას და გაგემშვიდობები. დიდი მადლობა. ნინუცა და გიორგი. როგორც ხედავთ, თქვენგან ერთ-ერთმა დღეს უნდა დატოვოს ჩვენი დიდი სამზარეულო. უკვე 50-50-ია ჩემი წასვლა, წასვლის ამბავი. მოგლეთ, შეცდომები ორივეს ჰქონდათ. საკმაოდ სერიოზული. არც ხინკალს რო არ ეკადრება და არც მასტერშეფს და არც ჩვენ და ასე შემდეგ. თქვენგან რომელიც არ უნდა დარჩეს, მიუხედავად ამისა და ყველას რომ კარგად გაითავისოთ ყოველი დღე და ყოველი მომენტი, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ძვირად დაგიჯდეთ ყველა თქვენთანაც, ხო? როგორც აი ამ ადამიანებს, რომლებიც აქ დგან. ერთი წავიდა უკვე და ამ ორიდან ერთი კიდევ უნდა წავიდეს სამწუხაროდ. პროექტს დღეს დატოვებს. ნინუცა, შენ სამწუხაროდ. დღევანდელი დავალება აღმოჩნდა ჩემთვის ბეწვის ხიდი, რომელზეც ვერ გავიარე. გიორგი, შენ შეგიძლია დაუბრუნდე შენს ადგილს, აი ბეწვზე ხარ გადარჩენილი. გადავრჩი. ნინუცა, მიმართე კონკურსანტებს, მაყურებელს და დატოვეთ თქვენი წინსაფარი და დატოვეთ ჩვენი დიდი სამზარეულო. რაც მინდა ვთქვა ის არის, რომ გავიცანი საუკეთესო შეფები, საუკეთესო კონკურსანტები, მონაწილეები, რომლებიც ერთმანეთზე უკეთესები არიან და მჯერა რომ თქვენ შორის ერთი მასტერშეფია და მაგ მასტერშეფს მე უკვე ვიცნობ და ეგ ჩვენც გვჯერა. ერთი რო იქნება, ეგ ჩვენც. რომელია? მგონია რომ მიშო და მარია არის
ძლიერი ძალა, რომელიც მგონია რომ ფინალში იქნებიან და სხვა არ მიწყინოთ, მაგრამ გულწრფელად ესე მგონია. ყველა წარმატებას გისურვებთ. ძალიან გულიტყდება, ჩემს ძალიან წამებში ვიკავებ, თუმცა მადლობა ყველას, მადლობა შეფებს, მადლობა ბრძოლისთვის, მადლობა თავდადებისთვის. ბექსტეიჯში მომუშავე ყველა თანამშრომელს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, წარმატებები. და დაგემშვიდობები. ატყდა პირილები, ატყდა ეს პლაშა კლუში. გირო. დანარჩენებს გილოცავთ, დარჩით 7-ნი, მაგრად გადარჩით. გადარჩნენ 7-ნი. შესანიშნავი გადარჩეული 7-ეული. შესანიშნავი გადარჩენილი 7-ეული. გადარჩეული 7-ეული. ასე რომ კარგად მოემზადეთ, შემდეგი ტური უფრო რთული იქნება, კონკურენცია სულ იმატებს და ასე რომ ბევრი მობილიზება და ბევრი შემართებით. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით 27 დეკემბერს პირველ არხზე. რა თქმა უნდა, MasterChef-ის დიდ სამზარეულოს.